Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა აზერბაიჯანის მოქალაქე 4 კილოგრამზე მეტი წონის ოქროს კონტრაბანდისთვის დააკავა თბილისის არჩევის აეროპორტის საბაჟო გამშვებ პუნქტზე საქონლის დეკლარირების წესის გვერდისავლით მოქალაქეს შირზად გალანდაროვი თურქეთიდან საქართველოში განსაკუთრებით დიდი ოდენობის საიუველირო ნაკეთობების უკანონო შემოტანას გეგმავდა. ექსპერტიზის დასკვნით კონტრაბანდული ტვირთის საერთო ღირებულება 230,000 ლარს აღემატება. საგამოძიებო სამსახური ამ ეტაპზე ოქროს საიუველირო ნივთების წარმომავლობის საკითხს აულობს, რომლის შემდეგაც ჩამორთმეული ტვირთის ბედი გადაწყდება. საქართველოს ეკონომიკურ აღნიშნული პირი დაიკითხა მოწმის სტატუსით, აღზრულია სისხლის სამართლის საქმე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 214 მუხლის მეორე ნაწილით, რაც ითვალისწინებს ჯარიმას ან თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე. საქმეს იძიებს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური.